ამერიკელი სენატორები საქართველოს პარლამენტს რუსული სტილის კანონზე უარის თქმისგან მოუწოდებენ. რესპუბლიკელი ჯიმ რიში და დემოკრატი ჯინ შაჰინი ერთობლივ განცხადებაში წარმოუდგენლად იმედ გამაცრუებელს უწოდებენ საქართველოს მთავრობის მიერ უცხოეთის აგენტების კანონის დაბრუნებას და მიიჩნევენ, რომ ეს ქვეყნის შემდგომ გაყოფას გამოიწვევს. სენატორებმა განცხადება მას შემდეგ გამოაქვეყნეს, რაც ცნობილი გახდა, რომ საქართველოს მმართველმა პარტიამ პარლამენტში მეორედ წარადგინა რუსული სტილის კანონი უცხოეთის აგენტების შესახებ. წარმოუდგენლად იმედ გამაცრუებელია საქართველოს მთავრობის მიერ უცხოელი აგენტების შესახებ კანონის უკან დაბრუნება. ეს ყველაფერი კიდე უფრო ყოფს ქვეყანას. ის მსგავსია იმ კანონებისა, რომლებსაც რუსეთი იყენებს სამოქალაქო საზოგადოების შეზღუდვისა და პოლიტიკური ოპოზიციის ჩასახშობად. საქართველოში დემოკრატიულ ხელისუფლებას ამის მიზეზი არ უნდა ჰქონდეს. ქართველმა ხალხმა 2023 წლის მარტში მასობრივი დემონსტრაციებით უარყო ეს შემოთავაზებული კანონი. ამ კანონ პროექტს არა მხოლოდ პოლიტიკური პროცესი მიჰყავს არასწორი მიმართულებით, არამედ ის დააზიანებს საქართველოს ტრანსატლანტიკურ ინტეგრაციასა და მის მომავალს ევროკავშირში. ოქტომბერში დაგეგმილი არჩევნები საქართველოს დემოკრატიული მომავლისთვის გადამწყვეტი ინდიკატორი იქნება. ჩვენ მტკიცედ მოვუწოდებთ საქართველოს პარლამენტს უარყოს ეს წინადადება. ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ კანონ პროექტის ხელახლა შემოტანა ევროკავშირის სერიოზულ შეშფოთებას იწვევს. ევროკავშირი იხსენებს საქართველოს მთავრობისა და მმართველი პარტიის გასული წლის საჯარო დაპირებას ასეთი კანონ პროექტის უპირობოდ გაწვევის შესახებ და წუხელს გამოთქვამს, რომ ის კვლავ განიხილება 2023 წლის მარტში ქართული საზოგადოების და საერთაშორისო პარტნიორების მძაფრი რეაქციის მიუხედავად. ევროკავშირი შეგახსენებს საქართველოს მთავრობისა და მმართველი პარტიის გასული წლის საჯარო დაპირებას ასეთი კანონ პროექტის უპირობოდ გაწვევის შესახებ. ევროკავშირი წუხელს გამოთქვამს, რომ ის კვლავ განიხილება 2023 წლის მარტში საზოგადოების და საერთაშორისო ძაფრი რეაქციის მიუხედავად. სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისთვის ხელსაყრელი გარემო შექმნა, შენარჩუნება და მედიის თავისუფლების უზრუნველყოფა დემოკრატიის საფუძველს წარმოადგენს. მას ასევე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესისთვის. ევროკავშირი შეგახსენებთ, რომ ევროპულმა საბჭომ საქართველოს კანდიდატ და სტატუსი მიანიჭა იმის გათვალისწინებით, რომ ევროკომისიის 2023 წლის 8 ნოემბრის რეკომენდაციის შესაბამისი ნაბიჯები გადაითქმებოდა. ნაბიჯი 9 მოიცავს რეკომენდაციას, რომ საქართველომ სამოქალაქო საზოგადოების თავისუფლად მუშაობა უზრუნველყოს და ნაბიჯი 1 მოუწოდებს საქართველოს ევროკავშირისა და მისი ღირებულებების წინააღმდეგ მიმართულ დეზინფორმაციას ებრძოლოს. გამჭვირვალობა სამოქალაქო საზოგადოების თავისუფალი მოქმედების შესაძლებლობის შეზღუდვის ინსტრუმენტად არ უნდა იქნას გამოყენებული. მოუწოდებს საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს მიიღონ და განა ხორციელონ რეფორმები, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანების გაცხადებულ და საქართველოს მოქალაქეების დიდი უმრავლესობის მიერ მხარდაჭერილ მიზანს შეესაბამება. ქართული ოცნების მიერ უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონ პროექტის შემობრუნება საქართველოს ევროპული მომავლის საბოტაჟად აღიქვამს ევროპარლამენტართან ნაწილიც. ქართულმა ოცნებამ მიიღო ახალი ინსტრუქცია თავისი პარტნიორისგან კრემლში. ისინი ისეთი არაკრეატიულები არიან, რომ აინიცირებენ იგივე კანონს, რომელსაც ქართველმა ხალხმა შარშან უთხრა არა. ამ კანონს აქვს მხოლოდ ერთი მიზანი: საბოტაჟი გაუკეთოს საქართველოს ევროპულ მომავალს და საქართველო რუსეთის ჭაობში დატოვოს. ცუდი იდეაა. ძალიან სამწუხაროა, რომ მმართველი პარტია ცდილობს ხალხის დაყოფას წინასაარჩევნოდ, ახდენს ზეწოლას და ძირს უთხრის უკვე მიღწეულ და დაფასებულ შედეგს კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი ეწინააღმდეგება ქართული ოცნების გადაწყვეტილებას პარლამენტში უცხოელი აგენტების შესახებ რუსული კანონ პროექტის ხელახლა ინიცირებას. სტოლტენბერგი ამბობს, რომ ოცნების კანონ პროექტი ეწინააღმდეგება საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების ძალისხმევას. ბრიუსელში გამართულ პრესკონფერენციაზე ნატოს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ საქართველომ ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის რეფორმებზე უნდა იმუშაოს. I oppose any attempt by the Georgian government. მე ვეწინააღმდეგები საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას ხელახლა შეიტანოს პარლამენტში უცხოელი აგენტების თუ უცხოური გავლენის შესახებ კანონ პროექტი, იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგება საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების ძალისხმევას. საქართველომ უნდა იმუშაოს რეფორმებზე, რათა დაუახლოვდეს ნატოსა და ევროკავშირს. ამის შესახებ ევროკავშირმაც მკაფიო განცხადება გააკეთა. მე ვიყავი საქართველოში რამდენიმე კვირის წინ და ჩემი მთავარი გზავნილი იყო რეფორმები და დემოკრატიული ინსტიტუტები ტუტების გაძლიერება, რადგან ხაზგასასმელია, რომ ქართველ ხალხს სურს ევროპულ ოჯახში ცხოვრება. ამიტომ ამ კანონის შემოღებას შეშოფ უარყოფითი გავლენა ექნება ზოგიერთ მედია საშუალებაზე, ზიანს მიაყენებს საქართველოს და ხელს შეუშლის მის ჩამოყალიბებას ძლიერ დემოკრატიულ საზოგადოებად.
უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ საკანონმდებლო ინიციატივის პარლამენტში დაბრუნება კატეგორიულად მიუღებელია ოპოზიციისთვის. ხელისუფლების ოპონენტები ქართულ ოცნებას მორიგჯერზე სიტყვის გატეხვასა და საზოგადოების მოტყუებაში ადანაშაულებენ. ქართული ოცნება კი კვლავ ამტკიცებს, რომ რუსული კანონი რუსული არ არის. ეს არ არის რაღაც სახეცვლილი ვერსია და გაკეთილშობილებული ვერსია, ეს არის ზუსტად იგივე კანონპროექტი, რაც დაინიცირა შარშან ივანიშვილის პარტიან, რომელიც ჩავარდა ხალხის ძალისხმევით და ახლა ამ ჩავარდნილი კანონის რეინიცირებით ივანიშვილი ვერ გადაფარავს მთავარ ჩავარდნას, რომელიც მოიტანა მისმა 12 წლიანმა მართველობამ და რა თქმა უნდა ეს არის ეკონომიკური ჩავარდნა, ეს არის უმუშევრობა, ეს არის გაზრდილი ფასები, დაბალი ხელფასები და იძულებითი ემიგრაცია, რასაც ეს ყველაფერი გამაგრებს. ნაცებს არიან ახლა კოცები აყოლილები. ზოგადად ახამდეც კი გავდნენ მუშაობის სტილით, მაგრამ ახლა აყოლილები არიან, ზოგადად იქიდან გამომდინარე, რომ ნაცების ფასების კამპანიამ პირწმინდა დაამარცხა კოცების LGBT კამპანია და საჭირო გახდა ახალ-ახალი საჩხუბარი მიზეზების შემოღება. ეს საჩხუბარი მიზეზი ზოგადად აქამდე იყო LGBT კამპანიის ფარგლებში, მაგრამ ნაცები არ აყვნენ, სიმშვიდე შეინარჩუნეს, პირიქით კოცებს იქ დაბრალდათ LGBT პროპაგანდისტობა და ახლა იმისთვის, რომ კიდევ გამოიწვიონ გაღიზიანება და ჩხუბში გადაიყვანონ წინა საარჩევნო კამპანია და ოღონ საქმეზე ლაპარაკი არ მოუწიოთ, ამისთვის შემოიტანეს ეს კანონი და იმედი აქვთ, რომ ახლა ოპოზიცია დაიწყებს ხალხის ქუჩაში გამოყვანას, ეს პროცესი ჩაფლავდება და მერე თვითონ გამარჯვებულები ეცდებიან გამარჯვებულის მენტალიტეტით გავიდნენ არჩევნებს. ხალხი არ უნდა გამოიყვანოს ოპოზიციამ. ხალხი თავისი თუ გამოვიდა ქუჩაში, ოპოზიციას სრული უფლება აქვს შეუერთდეს, მაგრამ მე მგონი, რომან გოცირიძე ხალხს რეპატრიება ქუჩაში გამოდითო, ეგ არის ხალხის დაშლის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური კოცური გზა. სიმართლე არის ის, რომ ჩვენს ქვეყანაში NGO სექტორის საქმიანობა არის სრულიად გაუმჭირვალო. ტყუილია ის, რომ NGO სექტორი საქმიანობა ისედაც გამჭირვალეა, იმიტომ რომ ისინი აბარებენ მაგალითად დეკლარაციებს. თუ კი თქვათ, დღგ-ს მოხსნას არ ითხოვს NGO სექტორი. მათ დეკლარაციებში მითითებულია მხოლოდ და მხოლოდ თანხები და მეტი არაფერი. არც წარმომავლობა ამ თანხების და არც ადრესატ. ეს იმას ნიშნავს და ამ არგუმენტის გარეშეც, რადგანაც საგადასახადოში წარდგენილი დეკლარაციები არის საგადასახადო საიდუმლოება და ის მხოლოდ და მხოლოდ დეკლარანტის და საგადასახადო ურთიერთობას ასახავს. საზოგადოებისთვის ეს არის უცნობი. მაგრამ ამ არგუმენტითაც კი მათ აქვს სრული შესაძლებლობა, რომ ბურუსით მოიცვან საკუთარი საქმიანობა. ქართულმა ოცნებამ რუსული კანონის მიღება თავდაპირველად 2023 წლის მარტში სცადა. პირველი მოსმენით კანონპროექტის მიღება საზოგადოების თითქმის ყველა სფეროს წარმომადგენლის, არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო პარტნიორების მწვავე პროტესტი მოჰყვა. 7 და 8 მარტს პარლამენტის წინ შეკრებილი მშვიდობიანი დემონსტრანტები ივანიშვილის ხელისუფლებამ ცრემლსადენი გაზის, წყლისჭავლის და წიწაკის სპრეის გამოყენებით დაარბია. პროტესტის შემდეგ ქართული ოცნება იძულებული გახდა რუსული კანონი უკან გაეწვია. მაშინ ოცნების ლიდერები ამტკიცებდნენ, რომ კანონპროექტს აღარ უბრუნდებოდნენ, თუმცა მმართველმა გუნდმა პირობა არ შეასრულა. ქართული ოცნების მიერ რუსული კანონის ხელახლა ინიცირებას განცხადებით ეხმაურება ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო. განცხადებაში ნათქვამია, რომ კანონპროექტი საქართველოს შემდგომ ევროპულ ინტეგრაციას საფრთხეს უქმნის. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება უცხოელი აგენტების შესახებ კანონის პროექტის ხელახლა შემოტანის შესახებ თუნდაც სხვა სახელი სრულიად ეწინააღმდეგება იმ ცხრანაბიჯს, რაც ევროკავშირმა გადასცა საქართველოს კანდიდატის სტატუსით. ის საფრთხეს უქმნის საქართველოს შემდგომ ევროპულ ინტეგრაციას. ქართული ოცნების მიერ პარლამენტში რუსული კანონის ხელახლა ინიცირებას კრემლის პრესპიკერი დიმიტრი პესკოვი ეხმაურება. ის ივანიშვილის პარტიის რიტორიკას ერთ-ერთში იმეორებს და ამბობს, რომ კანონი სუვერენულ ქვეყნებს საგარეო ჩარევისგან იცავს. კრემლის პრესპიკერი ოცნების მსგავსად სადავო კანონს ამერიკულს უწოდებს. უცხოური აგენტების შეზღუდვის შესახებ კანონები ახლა თითქმის ყველა ქვეყანაში მიიღება, რადგან არავის სურს მათ საქმეებში საგარეო ჩარევა. ჩვენ ვხედავთ ოპოზიციის საკმაოდ მკვეთრ რეაქციას მსგავს გეგმებზე, მაგრამ აქ ალბათ უბრალოდ გვჭირდება უფრო მკაფიოდ ახსნათ მათთვის რუსეთის პროექტად მიჩნევის მცდელობის აბსურდულობა. ფაქტია, რომ პირველი ქვეყანა, რომელმაც შეიმუშავა უცხო აგენტებთან ბრძოლის სისტემა, იყო შეერთებული შტატები. ახლა კი თითქმის ყველა ქვეყანა ებრძვის მათ, ვინც უცხო სახელმწიფოს აგენტია, ფულს იღებს ან უცხო სახელმწიფოების გავლენის ქვეშ იმყოფება. არცერთ სუვერენულ სახელმწიფოს არსურს სხვა ქვეყნების ჩარევა შიდა პოლიტიკაში. ეს ნორმალური პრაქტიკა. საქართველო ჩვენი მეზობელია და ჩვენს ინტერესებშია, რომ საქართველოში სტაბილური და პროგნოზირებადი ვითარება იყოს.
აღმოსავლეთ პარტნიორობის საქართველოს ეროვნული პლატფორმა მმართველი გუნდის მიერ ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კანონის დაბრუნების გამო საქართველოს პარლამენტთან გაფორმებულ მემორანდუმს აჩერებს. ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ მიმართვაში ნათქვამია, რომ ისინი ეწინააღმდეგებიან ანტიევროპულ რუსულ ნაბიჯებს. საქართველოს ეროვნული პლატფორმის 200-მდე ორგანიზაციის ერთობლივ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ქართულმა ოცნებამ საზოგადოების წინაშე დადებული პირობა გატეხა. ორგანიზაციები მოითხოვენ შეწყდეს საქართველოს დასავლური სვლის საბოტაჟი და ქართულმა ოცნებამ ისევ უკან გაიწვიოს კანონ პროექტი. პლატფორმა განცხადებით ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს, პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილს და მმართველი გუნდის საპატიო თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს მიმართავს. აღმოსავლეთ პარტნიორობის საქართველოს ეროვნული პლატფორმის 200-მდე ორგანიზაცია შეურაცხყოფილნი ვართ მმართველი პარტიის მიერ საზოგადოების წინაშე დადებული პირობის გატეხვით. აღარ დაბრუნებოდა ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კანონს. მართველი გუნდის მიერ კანონპროექტის ხელახალი ინიცირება სახელმწიფო ინტერესებთან, კულტურასთან და ქართულ ტრადიციებთან შეუთავსებელია. პირობის გატეხვა, სიტყვის უკან წაღება არის რუსეთის პოლიტიკის მახასიათებელი, რომელსაც რუსეთი ცივილიზებული მსოფლიოს, მათ შორის საქართველოს წინააღმდეგ არაერთგზის იყენებდა. ამით საქართველოს და მის თითოეულ მოქალაქეს ადგება რეპუტაციული ზიანი. კანონპროექტის ხელახალი ინიცირება ეწინააღმდეგება საქართველოს ევროინტეგრაციას და მისი მიღება საბოლოოდ დაასამარებს საქართველოს მოსახლეობის ისტორიულ მიზანს, გახდეს ევროკავშირის წევრი. ევროპისკენ მიმავალ გზაზე სვლას ჩვენ, როგორც ეროვნული პლატფორმის წევრი ორგანიზაციები, დღემდე საქართველოს პარლამენტთან დიალოგითაც ვცდილობდით. სწორედ ამ მიზნით გავაფორმეთ თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც ევროკავშირის მხრიდან დადებითად შეფასდა, როგორც სამოქალაქო სექტორისა და საკანონმდებლო ორგანოს თანამშრომლობის მაგალითი. მაგრამ დღეს ქართული ოცნების მიერ ქვეყნის სახელმწიფოებრივი ინტერესების წინააღმდეგ მიმართული კანონპროექტის ინიცირება გვიჭრის გზას, როგორც თანამშრომლობისკენ, ისე ევროინტეგრაციისკენ. საქართველოს ეროვნული პლატფორმა აჩერებს მემორანდუმის მოქმედებას. მოვითხოვთ, შეწყდეს საქართველოს დასავლური სვლის საბოტაჟი. მართველმა გუნდმა კვლავ გაიწვიოს ინიცირებული კანონპროექტი. საქართველოს ეროვნული პლატფორმის წევრი ორგანიზაციები მტკიცედ ვდგავართ ევროინტეგრაციის სადარაჯოზე. საქართველოს პარლამენტსა და აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმ საქართველოს ეროვნულ პლატფორმას შორის თანამშრომლობის მემორანდუმი კანდიდატის სტატუსის მიღებამდე გასული წლის ოქტომბერში გაფორმდა, რითაც პარლამენტის შეფასებით გადაიდგა კიდევ ერთი ნაბიჯი ევრორეკომენდაციის 10 პუნქტის შესრულებისთვის. 10 რეკომენდაცია გულისხმობდა სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის უზრუნველყოფას ყველა დონეზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მემორანდუმის გაფორმება ევროკავშირის მხრიდან დადებითად შეფასდა, როგორც სამოქალაქო სექტორისა და საკანონმდებლო ორგანოს თანამშრომლობის მაგალითი. პარლამენტმა გირჩის პროექტს გენდერული კვოტირების გაუქმების შესახებ მხარი მესამე მოსმენით დაუჭირა. პროექტის განხილვა პარლამენტში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. სესიაზე ერთმანეთს ოპოზიციონერი დეპუტატები და პროექტის ავტორები დაუპირისპირდნენ. პარლამენტის ოპოზიციონერ წევრებს მიაჩნიათ, რომ კვოტების გაუქმება ქალების პოლიტიკურ პროცესებში აქტიური მონაწილეობის წინააღმდეგ არის მიმართული. დეპუტატების ნაწილმა პარტია გირჩი ქართული ოცნების მოკავშირედ გამოაცხადა. ეთანხმების თუ არა თქვენი კოლეგის, ბატონ მეგრელიშვილის განცხადებას, რომელიც ამბობს შემდეგ, რომ ჩემი სიამოვნებისთვის ჰარემს ვერ გავაკეთებ. ანუ ეთანხმებით თუ არა იმას, რომ საქართველოს პარლამენტის სასესიო დარბაზში ქალი კოლეგები შეიძლება ჰარემს დაუკავშირო რამენაირი გამონათქვამით, რამენაირი თუნდაც რაღაც გადატანითი მნიშვნელობით. მე საერთოდ გუშინ აქ ფიქრობ, რომ ძალიან მძიმე დღე იყო, ემოციური და განსაკუთრებით მძიმე იყო ყველა ქალისთვის, ვის ჩვენ გვიყურებდა გუშინ ის შეურაცხყოფა, რომელიც აქ ისმოდა. მაგრამ მე არ მგონია, რომ ეს არანაკლებია, რაც ბატონმა მეგრელიშვილმა გუშინ იკადრა, ვიდრე ის გამონათქვამები, რომელიც გვესმოდა თუნდაც უმრავლესობის ერთ-ერთი წევრების მხრიდან. თქვენი აღქმა ქალების მიმართ ჩვენთვის არ არის დამაკნინებელი. თქვენ გაგზომათ ამ თქვენმა ტექსტებმა თქვენი სიმაღლე და უფრო სწორად სიმდაბლე გაზომა და გამოაჩინა ძალიან კარგად. ამისთვის დიდი მადლობა. ძალიან წუხვარ, რომ გუშინ ოდიშარიას სამარცხვინო საქციელის აწმენდა ქალს მოუხდა თქვენი გუნდიდან. კაცებს არ გეყოთ ამის გამბედაობა. წუხვარ. მაგრამ ვაფასებ მის ამ საქციელს. ისევ ქალი. ნუ გირჩევს რაც შეგეხებათ, ბოლომდე ლუსტრირდით და შეგიძლიათ ამიერიდან
წყლის თოფით თამაში გააგრძელოთ. თქვენ ერეკებით და პოლიტიკურად დევნით, პოლიტიკურად კლავთ არა მარტო ოპოზიციონერ ქალებს, არამედ თქვენი პარტიის ქალებს. იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილებას თქვენს მხარს უჭერთ იმ სულის კვეთებით, რა კომენტარებიც აქ იყო გუშინ, მიკროფონში და მიკროფონს მიღმა. სამწუხარო ის არის, რომ სწორედ ასე ხედავთ თქვენ საქართველოსი ქალებს, რა კომენტარებსაც აკეთებთ მერე ზურგს უკან. და ამას ამ გადაწყვეტილებაში, იმაში, რომ თქვენ აუქმებთ ქალთა წახალისების მექანიზმებს, ამ გადაწყვეტილებაში ვლინდება თქვენი დამოკიდებულება ქალების მიმართ, პოლიტიკაში თუ პოლიტიკის გარეთ. ოცნებისა და გირჩის დეპუტატებისთვის ნარკოლოგიური ტესტის ჩატარება მოითხოვა ლელოს წევრმა სალომე სამადაშვილმა. მისი თქმით, ამის აუცილებლობა მას შემდეგ დადგა, რაც წუხელ ბექაუდიშარიამ ქალი დეპუტატები გაუგონარის სიტყვებით მოიხსენია. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ქალების წინააღმდეგ გირჩის წევრების შეურაცხმყოფელი გამონათქვამებიც გააკრიტიკეს. მიგაჩნიათ თუ არა, რომ გუშინ ამ დარბაზში გაკეთებული წარმოუდგენელი შეურაცხმყოფელი განცხადებები, რომელიც მოვისმინეთ თქვენი კოლეგისგან, აიმე გრელიშვილისგან და ბექაოდი შარიასგან, იმსახურებს თუ არა იმას, რომ ამ ორმა ადამიანმა დღესვე გაიარო შემოწმება ნარკოლოგიური, რომ ქართველმა ხალხმა იცოდეს, ქართველ ქალებს აქ პარლამენტში ფხიზელ მდგომარეობაში ებრძვიან უმრავლესობის, და თქვენც უმრავლესობის ნაწილი ხართ უკვე, ბატონო სანდრონ, უღარ მოატყუებთ ნურავის, ქართული ოცნების ქვედანაყოფი ხართ, ფხიზელ მდგომარეობაში ებრძვიან ქართველ ქალებს აქ ამ დარბაზში თუ არა. მოითხოვთ თუ არა, მე მაგალითად მიმაჩნია აუცილებლად ნარკოლოგიური შემოწმება გაიაროს ოდიშარიამაც და თქვენმა კოლეგმა მეგრელიშვილმაც დღესვე და მიუმართავ ამ მოთხოვნით ბატონ პაპუაშვილს. ეს ასე ვთქვათ პოლიტიკური ჯგუფი გირჩი ამ პარლამენტის წინ 2020 წელს იდგა და აპროტესტებდა ჩვენთან ერთად გაყალბებულ არჩევნებს და ის ამბობდა, რომ არჩევნები გაყალბდა მათ შორის ცესკოს მონაწილეობით. და ცესკოს მაშინდელი თავმჯდომარე ბატონი კალანდარიშვილი დღეს არის ცესკოს თავმჯდომარეობის მთავარი კანდიდატი, რომელსაც თურმე მხარს დაუჭერენ იმის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ გენდერული კვოტები გააუქმა მათი ხათრით. სისულელეა ეს ყველაფერი. მოუვიდა სერიოზული შეცდომა. მაგრამ ზოგჯერ ამბობენ, რომ ეს არ იყო, ასე ვთქვათ, ღალატი, ეს იყო უფრო მეტი. ეს იყო შეცდომა. რა ჩვენმა საზოგადოებამ გუშინ ნახა ქართული ოცნების დეპუტატის ბექაოდი შარიას მხრიდან, ეს იყო წარმოუდგენელი ქცევა. მაგრამ ეს ქცევა გამოწვეული იყო იმით, რომ თავის დროზე ირაკლი ბერაია არ დაისაჯა. და არ დაისაჯა ისე, რომ დღეს ის ისევ არის საქართველოს პარლამენტის წევრი და უფრო მეტიც, დღეს ის ისევ იკავებს თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის პოსტს. რა შეეხება გირჩის ინიციატივას, რომელიც ქართულმა ოცნებამ ესე ზარზე იმით აიტაცა, არა მხოლოდ ქალთა პოლიტიკაში შემცირებას და ბოლოს საერთოდ გაქრობას კი არ ემსახურება და ნაკლებ მოტივირებულ და ნაკლებ ძლიერ ქალს კი არ ემსახურება, არამედ ქართულმა ოცნებამ გირჩის ინიციატივა ძალიან ეფექტურად გამოიყენა ოპოზიციის დასაპირისპირებლად. ოპოზიციონერი კოლეგების კრიტიკას გირჩის დეპუტატებმა ალექსანდრე რაქუიაშვილმა და იაგო ხვიჩიამ სხდომაზევე უპასუხეს. ისინი ამტკიცებენ, რომ ქალთა უფლებების ნამდვილი დამცველები თავად არიან და ეს პროექტი სწორედ ქალების მიმართ უპატივცემულობის დასრულებას ემსახურება. თანასწორობა არის კვოტებშიო. აი, გამახსენდა პერიფრაზი ცნობილი წიგნისა „თავისუფლება მონობაა“. და ამ მასში კითხულობდით, კი ბარა, თუ ასეთი თანამდებობები ხართ თანასწორობაში, რომ პრივილეგიებში მიგაჩნიათ თანასწორობა, რა დააშევა, დააშავა LGBT თემა? რატო არ ითხოვთ LGBT თემის წარმომადგენელი იყოს პარლამენტში? თუ თანასწორობა ასე გესმით, რა დააშავა თქვათ რომელიმე სხვა ტიპის უმცირესობამ, ეთნიკური იქნება ეს სხვა რაღაცა, ისე რატო არ ითხოვთ მათ კვოტირებას, თუ მიგაჩნიათ, რომ აი ეს არის თანასწორობის გზა? მე ასე არ მიმაჩნია და ამაზე არგუმენტებს არ მომისმენია. სესიაზე ქართული ოცნების დეპუტატებმა ბექაოდი შარიას შეურაცხმყოფელი გამონათქვამის გამართლებას სცადეს. უმრავლესობის წევრები ოპონენტებს ორმაგ სტანდარტში ადანაშაულებენ. კაცმა თქვა კუთხეში თავისთვის რაღაც ვის არ შეგიგინებიათ ოჯახში ან ისა პრივატულად გამწარებულზე გამოვიდა და თქვა, რომ ხო არასწორად მოიქეციო და მოიხადე ბოდიშები, გამოხვედი და გინდათ რომ ის რეკლამა დაიწეროთ. ან ამ იმას რას იმაშობით, ვერ გავიგე ამ კანონს, რას ერჩით? სამადაშვილის მესმის. იმიტომ რომ ამით მიეცემა შესაძლებლობა
ბატონ ხაზარაძეს რომ არ ჩასვა სიაში, ვალდებულება ქონდა ჩაესვა. ეხა დაწინაურდა გუშინ ის ანამასწავლებელი როყავს. ხო და ეგრეა რა? თქვენ ხელოვნურად გინდათ, თუ წარმოდგენელები ხართ, თქვენი კომპეტენციით, თქვენი პოზიციებით, სახელმწიფოებრივი პოზიციით დაიმსახურებთ ადგილს აქაც და იქაც. ქართულ ოცნებას ეს არ ქონდა, მანამდე წყავდა და ეხლაც და მომავალშიც და ვამაყობ ჩვენი ქალბატონები თავი ენთი კომპეტენციით და თავისი პატრიოტიზმით. მას შემდეგ რაც მე ისინი ვამხილე იმაში, რომ ვითომ ძდა ყოველგვარი რაღაცა ინსტრუქციის გარეშე, მიზნობრიობის გარეშე იღებენ უზარმაზარ ფულს და რა თქმა უნდა საზოგადოებას ვამცნე თუ რა შეაპირებენ ამ ფულის დახარჯვას რა პროპაგანდის ტირაჟირებაში, ამის მერე გამოიყენეს სპეცტექნიკა და აგე რაი წყალზე წყლის დასალევად ადამიანს გასულს, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ყველა შემთხვევაში მე ვთქვი ის რაც ვთქვი და ვფიქრობ რომ ეს ჩემი ღირსების საკითხი იყო და რაც თავარია განუმარტე ადამიანებს, ვინც აქ ბრძანდებიან, აი ამ ჩემთვის ძალიან ძვირფას საზოგადოებას, ვისაც არ უნდა წარმოადგენდნენ ისინი. რა არის ეს, რა სინდრომი ქვია ამას? გეუბნები რომ შენ არ მიგულისყვი ხარტკო და მაინდამაინც საკუთარ თავზე რომ იღებ. გიხარია, რა ვიცი, მაზოხიზმია. პოლიტიკური დღესწესრიგია თუ რა უბედურებაა, ვერ გავიგე რა. გირჩის წევრებმა ალექსანდრე რაქუიაშვილმა, იაგო ხვიჩიამ, ჰერმან საბომდა ვახტანგ მეგრელიშვილმა პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივა წარადგინეს, რომლის მიხედვითაც საარჩევნო კოდექსში სავალდებულო გენდერული კვოტა უქმნდება. ინიციატივას მხარს უჭერს ქართული ოცნება. სანაცვლოდ კი გირჩმა ცესკოს თავმჯდომარის არჩევის დროს ხმა ხელისუფლებისთვის მისაღებ კანდიდატს უნდა მისცეს. სპეცოპერაცია საქართველოს მასშტაბით პოლიციამ თბილისსა და რეგიონებში უკანონო ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ამოიღო. დაკავებულია 13 პირი, მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქე. სამართალდამცავების მიერ ამოღებულია სხვადასხვა ტიპის იარაღი, მათ შორის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღები, პისტოლეტები, გადაჭრილი სანადირო თოფი, ვაზნები, ეგრეთ წოდებული აბრეზი და სხვა. ბრალდებულთა ნაწილი წარსულში ნასამართლებია. დანაშაული 3-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.